27 წელს რეპრესირებულთა ძალიან ამაღლებელი არის. და თითოეული ჩვენთაგანისათვის უდიდესი პატივი გახლავთ, რომ აქ ვიმყოფებით და ამათლაც ისტორიულ დღეში იღებთ მონაწილეობას. ძალიან მიაგავდა ოლიმპიდან მიწაზე ჩამოსული ღმერთკაცის სიარულს. ის მას ირადად იცოდა. შეეძლო ამ პოეტის მოსმენა, მისი გენით დათმობა. ცნობილი ელინისტი თეოდორე პეტროვსკი. გრიგოლ ფილიმონის წერეთელი, სოფლიოში ცნობილი ელინისტი, პაპიროლოგი, თარგმნელი, პოეტი, უდიდესი აღერების გონი მეცნიერი, რომელიც ივანე ჯავახიშვილთან ერთად საფუძველი ჩაუყარა შეიძლება ითქვას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და იყო პირველი საბჭოს წევრი, სამეცნიერო საბჭოს წევრი. აღესრულა მეწამეობრივად მოგეხსენებათ 99 წელს, შეეწირა სისხლიან რეპრესიებს და აი 75 წლის შემდეგ დამოუკიდებელ საქართველოში მოხერხდა ის საბედნიეროდ, რომ მისი სახელი მოხსენიებული იქნას მთაწმინდის პანთეონში მემორიალურ საფლავზე. მომოლთაობას ექნება საშუალება, რომ დაუბრუნდეს მას, მის ბიოგრაფიას და გაიაზროს ის როლი, რომელიც გრიგოლ წერეთელმა შეასრულა ქართული მეცნიერების და განათლების განვითარების საქმეში. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ აი ამ წმინდა ადგილას, ყველა ქართველისათვის წმინდა ადგილას, მთაწმინდაზე დაბრუნდა მხოლოდ სახელით სამწუხაროდ უნივერსიტეტის ერთ-ერთი დიდი, თუ შეიძლება ასე ითქვა, სამაგდარი გრიგოლ ფილიმონის წერეთელი. ეს არის პიროვნება, რომელმაც არამხოლოდ კლასიკურ ფილოლოგიას, ანტიკურ ლიტერატურის შესწავლას ჩაუყარა საფუძველი ქართულ უნივერსიტეტში, ივანე ჯავახიშვილის მიერ დაარსებულ ქართულ უნივერსიტეტში, არამედ ფაქტიურად სოფლიოს გააცნო ჩვენი ერი. სამწუხაროდ ჩვენ არაერთი მოღვაწე ყავს ისეთი, რომელიც 27 წლის რეპრესიებს შეეწირა. მთაწმინდაზე დაიდო ბინა, დამკვიდრდა გრიგოლ წერეთლის სახელი უდიდესი მეცნიერისა, რომელიც რეპრესიულმა რეჟიმმა გაწირა, მას წაართვა არამარტო სიცოცხლე, არამედ წაართვა უფლებაც ჰქონოდა საკუთარი საფლავი. ეს არის ალბათ ჰუმანიტარულ მეცნიერებებში ერთ-ერთი ყველაზე უფრო ცნობილი ქართველი, ჩვენი უნივერსიტეტის მშვენება, რომელიც სამწუხაროდ ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, რომ მისი საფლავი არავინ არ იცის. გრიგოლ წერეთელი უდიდესი მეცნიერი, უდიდესი ჰუმანიტარი, დაბრუნდა მთაწმინდის, მე ვიტყოდი, წმინდა მიწაზე, სადაც ღირსეული მამულიშვილნი, ამ ქვეყნის ყველაზე უფრო ღირსეული შვილნი განისვენებენ და იგი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა კლასიკური ფილოლოგიის სტუდენტებისათვის და ამ დარგის წარმომადგენელთათვის, რადგან მან ჩაუყარა საფუძველი კლასიკური ფილოლოგიის და არამხოლოდ ამ დარგის ფუნქციონირებას საქართველოში. და დღეს ჩვენ აღვადგენთ ისტორიულ სამართლიანობას, მით უმეტეს რომ იგი დაიღუპა ტრაგიკულად, გახდა საბჭოთა რეჟიმის მსხვერპლი, ხოლო დღეს კი საბჭოთა რეჟიმი აღარ არსებობს და დღეს დამოუკიდებლობა მოპოვებულ საქართველოში, უკვე თავისუფალ ქვეყანაში, ჩვენ ღირსეულ პატივს მივაგებთ, თუნდაც ძალიან ბევრი წლის შემდეგ, მაგრამ ჩვენმა თაობამ მოიხადა ეს ვალი. როდესაც ჩამოგწამდა გრიგოლ წერეთელი პეტერბურგიდან, აქ თქვეს რა იყო, რა ადგილი ეკავა ან ბერლინში ან პეტერბურგში ან სადმე, მაგრამ როგორც კი ივანე ჯავახიშვილმა მოიწვია, იმ წუთას ყველაფერი დატოვა და ცოლთან ერთად ჩამოვიდა საქართველოში. ცხოვრობდა ჩვენთან, ნუ მე მაშინ არ მარა ბებია ჩემის ოჯახში, ეხლანდელი შანიძის ქუჩა. თვითონ იმ წუთასვე სათავეს ჩაუდგა კლასიკური ფილოლოგიის კათედრას, ცოლი კითხავდა ფილოსოფიის კურსს. მე რაც მოხდა, ყველამ კარგად იცის,
განადგურეს, მოსპეს, მაგრამ დღევანდელი დღე არის აი მართლა რაღაცაა, სამართლიანობის აღდგენა, რომ ამხელა კაცი, რომელმაც შეწირა პრინციპში თავისი ცხოვრება, ბიოგრაფია და ყველაფერი თავის სამშობლოდ, აღდგა მისი სახელი.